კაიფოა ძალიან. კნო? მორჩა, всё. ლისან ალღაიბ. ნახვამდის მეგობრებო, კარგად. всё, ეგ ვამთავრებთ ჩეჩა. ანუ ესე პირდაპირ. სხვა ანუ ესე აი Queen-ის სიმღერა მთავრდება ერთი, ისა Sheer Heart Attack მთავრდება ეს ზუსტად ესე. God of War. აი იმენა რო იქოქება, სიგიჟე რო ხდება და უცებ რო წყდება, აი God of War 3 დაჟე. უცებ ისე გაქვს, შოკი გაქვს, ისე მთავრდება და ეგ დაამთავრა გადაცემა. Red Dead ანუ Twin Peaks-იც მთავარი არის მეგობრებო, გარემო, მუსიკა, პერსონაჟები, ის ოდრი რო შემოდის ხოლმე სცენაში და ოდრის შემოსვლაზე სულ ერთი იგივე მუსიკა რო ირთვება, ეს ჯაზი რო ანელი, აი ძალიან მაგარია. Twin Peaks არის სასწაული სერია. კნომ ჩასვა თავის თავი ჩემ ადგილას? რა გინდა ზუსტად ზის ჩემო. ხელი ვერ გავამოძრაო. ვითომ მწვანე სკამზე ზის. კარგად იჯექ. მეგობრებო, უღრმესი მადლობა, რომ წარგვადგინათ ჩვენმა ევროპოპმა, ჩვენმა სპონსორმა, რომელსაც თავიდან რომ მივედით ვუთხარით, რომ აი ესე ორ საათიანი გადაცემა გვაქვს თქო. და ეხლა ფულს თუ დაგვიმატებენ, კარგი იქნება. რამდენი ხანია უკვე? სამ საათ ნახევარი ეთერში ვართ. ფარგოც კაია. და არასდროს დავიღლებით, მეგობრებო, პირველი 2-3 საათი მაინც. იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩვენთან ერთად. სხვათა შორის ერთი წამით სანამ დავამთავრებთ. ევროპის ჩემპიონატის პერიოდში ალბათ ვივარაუდებ მაინც რომ პირველ საათზე მოგვიწევს გადაცემის დაწყება. იმიტომ რომ 9 8-ზე და 11-ზეა თამაშები. და 10-ზე რო გავაკეთოთ 11-მდე სიგიჟეა. ხო, ოკეი. აი მგონი მოგვიწევს პირველ საათზე. გილოცავ ლუკა. ო, რა სახით იყურებოდა. აქ არ ვიქნები. მაგრამ შენ სახლთან ახლოს იქნები, შეგიძლია ჩართო, წახვიდე 2 საათი გადახვიდე, წაუძინო. რას ქსელში იყიდება ექსკლუზიურად ეს ჩიფსებიც, ის სნექებიც. სნექებიც ლორენცის. სხვაგან არსად მარტო ნიკორას ქსელში ასე რომ შეიძინეთ, ნიკორა აღარ შემოვა თქვენთან, მე ისედაც არეკლამებთ, რა აზრია? ბიჭო, ფაქტობრივად ის არის ნიკორას ის არის მე ამ პროდუქციის ნიკორას გიწევს ნიკორას ხსენებაც ესე ვაფშე. იმიტომ რომ მარტო იქ იმიტომ რომ ერთი თანამშრომლობენ შეჩემა. რა დაგემართა რა არის ეს? ექსკლუზივი აქვს ნიკორას ამ არაჩვეულებრივი სნექების. შენით მივხვდი თუ დაგეხმარე. შენ რო შემოგხედე გამინათდე. შეიხედე კამერაში შეხედე. კაი და ეძინება ამას მე მიხსნა დაგეძინება რეპორტაჟზე შეჩემა. ახალაძე მოკლედ ყავს. მადლობა ევროპოპს, მადლობა ხუთიდან მადლობა ლორენცს, მადლობა ბიჭის, მადლობა პავლიკას, მადლობა ჩვენ გამნათებელს. როგორ არ უნდა დამთავრება. ნიკა შევარდნაძეს. როგორ არ უნდა. მადლობა ლიზის, რომელიც აგერ დგას 2 საათია, 3 საათია და ელოდება როდის მოვრჩებით და მადლობა თქვენ პირველ რიგში კიდევ ერთხელ ხალხო, იმიტომ რომ თქვენ გარეშე ამ გადაცემას და არანაირ სხვა გადაცემას აზრი არ ექნებოდა წარმატებები დღეს უკვე ბიჭებს. იმედია რომ ძალიან, ძალიან, ძალიან კარგ ხასიათზე ვიქნებით. ამოვტყნათ. ეგრეთ შემეძლო მეთქვა. იმედია რომ კარგ ხასიათზე ვიქნებით ხვალ, როცა ევროპის გადაცემა დაიწყება 10 საათზე დაახლოებით. კარგად. სერიოზული ის არის, რა ქვია. მოკლედ, კაი, დავამთავროთ ხა ნელა უკვე იმაში გადავედით, რა ქვია. რა იცი, აი მაინტერესებდა იმის განვითარება. აბა რისი მითხარი? არ დაწყებულიყო ომი რა, ვთქვათ, 45-ში არ დაიწყო ომი და გერმანიას ისევ კრიზისი აქვს. როდის არ დაიწყო ომი? 50 გადა 39-ში, 39-ში არ დაიწყო რა ომი, იმიტომ რომ ეს არ არის ხელისუფლებაში მოსული, ისევ ის ყავთ, ვიღაცა სხვა მმართველი ყავთ, არ არის იქ, ეს პარტია საერთოდ არ არსებობს, მაგრამ ფაშიზმი მაინც არსებობს იტალიაში. მაგრამ ვერავის ვერ გადაუღუნონ. ხო, მაგრამ მარტო ეხა ბენიტო ვერავის ვერაფერს ვერ უშვება. არც ესპანეთში არის მაინც და მაინც კარგად საქმე. ომი არ დაწყებულა, წარმოვიდგინოთ. რა ხდება მაშინ? შეიძლება, იმიტომ რომ პირველი მსოფლიო ომის მერე გერმანიას ხო აკრძალული ყავდა ომი, საბჭოთა კავშირი იწყებს ომს მერე, მაინც. ვისთან? პოლონეთში შედის და ნახევარს მთლიანად იღებს ნახევარს. არაფერი არ იცვლება, ესე იგი მაინც დიდად რა, აქ და აქ ევროპას მაგაზეც მიმიიყო, რა ქვია. მეს როცა მესამე მსოფლიო ომი ახლოვდება, უკრაინაში რო შევიდა რუსეთი და გერმანელებს შანსი აქვთ, რომ კარგი ტიპების როლში შევიდნენ ამ ომშიო. იმიტომ რომ ფილმები რაც ნანახი გვაქვს, ის არის, რა ქვია, ძირითადად კი არა, სულ ეგრეა, რომ აბა გერმანია როგორ დამარცხდება და ხან რემბო გამოვა და ხან რაღაცა და ამათ ხოცავს და ეხლა შანსი იყო, რომ ფილმებს თუ გადაიღებდნენ, მერიქ ყოფილიყო რა, გერმანელი პროტაგონისტი გვეყოლებოდა. ხო და არა, ეხლა რაც ვერ განვავითარე ეგ იდეა, მაგრამ აი, რა ვიცი, მოკლედ ეგ ხო არ ხდება ყოველთვის რა, შეიძლება რაღაცა ცუდი ფაქტი, აი ის რო არის, ის რო ხო, მაგრამ მაინც უნდა იფიქრო, რომ ეს ცუდი არ მომხდარიყო საბოლოოდ. შეიძლება რაღაც ცუდი ფაქტი, ხო, მაგრამ ეხლა იმდენი ადამიანი მოკვდა, რომ მაგაზე ვერ იფიქრებ, რომ მას ხო დადებითი ეფექტი რადგან აქვს, მაშინ უნდა მომკვდარიყო. ხო ვერ იფიქრებ მაგას. ვერ ხვდები რას ამბობ. ბიჭო, შენ ხო ეხლა ამბობ, რომ რაღაცა რომ ცუდი მოხდა, კაცმა არ იცი, ეხლა დღეისთვის შეიძლება კარგიაო, ხო? ხო შეიძლება უარეში ყოფილიყავით. არა, არ მithქვამს ეგ. აბა, მე ვთქვი, რომ არა, მე ვთქვი, რომ ეგ ცუდი რომ მოხდა დღეისთვის კარგიაო არ მithქვამს. მე ვთქვი, რომ ეგ რო არ მომხდარიყო, შეიძლება დღეს უარეს რაღაცაში ვყოფილიყავით სხვაში. ხო, მაგრამ კარგიაო არ მithქვამს, რანაირად ეხლა კარგია არ მithქვამს. ხო. ეგ მოხდა პროსტა. მაგრამ რო არ მომხდარიყო თქო, დღეს შეიძლება რაღაცა უფრო პიზდეც ყოფილიყო თქო რა. დღეს ყოფილიყო მაინც ყოველთვის უნდა ვთქვათ, რომ ჯობდა არ მომხდარიყო. მაგას ხო ვეღარ გავიგებთ, ეგ ვერ გავიგებთ, მაგრამ იმ ომმა ხო რაღაცეები გამოიწვია რა, გამოიწვია მაგალითად გაეროს შექმნა, ხო? გამოიწვია საბოლოო ჯამში ევროკავშირის შექმნა გამოიწვია. რაღაცეები მოიტანა იმ ომმა რა, რომლის გამოც დღეს აღარ არის ომები მაგალითად. ეხლა ევროპაში რომ ომი გაჩერდა, ერთ-ერთი მიზეზი ეგ ომი იყო, ხო? ხო, და პირველ მსოფლიო ომს ერქვა, რომ მღნერი ჭამეს. ხო და პირველ მსოფლიო ომს არ ერქვა თავიდან რომ ომი, რომელიც გააჩერებს ყველა ომს, მაგრამ ნუ რეალურად არ გაჩერებულა, ხო? და მეორე მსოფლიო ომი აღმოჩნდა ისეთი ომი, რომელმაც ისეთი ისეთ შედეგი გამოიღო, რომ ტიპებმა თქვეს, რომ აი იცი ახლა ერთ წამით რა, ეს ვეღარ გაგრძელდება ესე, იმიტომ რომ უკვე იარაღებიც ისეთი გვაქვს, რომ ერთმანეთს გავანადგურებთ. და რაღაცა ორგანიზაციები შეიქმნა, რომელმაც საბოლოოდ ომი შეწყვიტა ევროპაში, შენ კიდე ვიღაც კომენტარები გვიკვირს ჩემა, რომ აი როგორ გვიწერენ და რას უწერენ ბიჭებს და რაღაცებს. კაცობრიობის ისტორიას რო გადახედო. მაგრამ არ ვართ კაი, ადამიანები ცუდები ვართ, უფრო. ცუდები კი არა, იდიოტები ვართ მე მგონი. ანუ ძალიან პატარა რაღაცეების გამო მიდის ხოლმე ძალიან დიდი უბედურებები, აქ რა ხდება? შოკშია ლუკა უკვე. იმისავით არა. კაი, ჩვენ გუშინ ძალიან გვიან მოდივიყავით, ამათ ეძინება. ჯანი. წავიდეთ მართლა. იმენა ის შაინინგია. ხვალ არ გვექნება ევროპებზე ლაივი. ხვალ არ გვექნება ევროპებზე ლაივი. მაგრამ? მაგრამ თამაში მიყვავს როსააძე, რუმინეთი, ნიდერლანდები. ხმა შეიძლება არ გეცნოთ კომენტატორების, რომ ჩვენ ვართ, მაგრამ ჩვენ ვართ. უბრალოდ იქ ტექნოლოგიას ტესტავენ ახალს პირველ არხზე ხმის შეცვლის და სხვა ხმა იქნება. ჩვენ ჩვენ ვიქნებით. სახელებსაც სხვა იტყვიან, მაგრამ ჩვენ ვიქნებით. გულებში ჩვენ ვიქნებით. ლუკა რა იყო? გიორგი კალათოზი და ტატო ბაციკაძე გაუძღებით ხვალ რუმინეთი ნიდერლანდებს პირველ არხზე. ჩვენ უნდა ეგრე გვითხრეს, რა ვიცი, თქვენ წაიყვანთ თუ გვითხრეს. გუშინ წინ ვიცოიტო ჩვენ მიყავდა. მეგობრებო, კარგით, დავასრულოთ ეს ვაქხანალია უკვე. შეეხება? აი, იცი, აქ რა დრამა იჩითება შენ. დრამა კი არა, ნახე, ზაუზი უწერს სალომე ხატიაშვილს ცოლად გამომყევი მიყვარხარო. ეს კაცი ოღონდ არ დაამთავრა. ბიჭო, პირველად რომ მოხვდეს ჩვენ იმაში, რა ქვია? ჩვენი გადაცემის ისტორიაში პირველად რომ მოხდეს, რომ აქ ცოლ ხელით ხოვოს ვიღაცამ და პასუხიც რომ დადებითი იყოს, ნახე რა თესლი ის იქნება რა ისტორია. სულ რომ დადებითი იყოს, რა ძალიან არ გაიგო ეხა შენ. ეხა ბაქვე უპასუხოს. იონ არნე ისე მანგარიში გაათანაბრა. კალა ჟურნალ თბილისელების ამბავს არ მოყვაო? ეგ არის ძველი, მაგის ამოქექვა და ფათური ადამიანის წარსულში არის ძალიან ცუდი. მე იმედის დედალში რომ მუშაობდი, ინტერვიუ მთხოვეს და მივედი და რაღაც სისულელეებზე ვილაპარაკე. რა ეწერა სათაურში? რა აგიჟებს? მეცა ნახავ შენ შენახული მაქვს. სკრინი მაქვს შენახული. რა აგიჟებს თუ რაღაცა იყო. სხვათა შორის ეს ტირაჟი გაიყიდა რეკორდული მაჩვენებლით. ეგ ნომერიც ხო არ დაიწერა? არა, მე ხატიას იჭინავას გვერდზე რო ვდგავარ, მე ეხა შევამჩნიე. ბიჭო, არ ჩანს, რომელი წლისაა. 2016-ის იქნება ეგ, სადღაც ეგრე. ეს ოღონდ ფრაზები შუაში რო გაქვთ, ხატიას იჭინავას შენ და ვიღაცა ბიჭს ამას, რომელიც რომელი არის? ძმაგისია ყველა, ჩემი არც ერთი არ. ა? ჩემი არც ერთი არ არის. ანუ ნახე, აი ხა ეს ფრაზა ვისია რა? აი. მაგ ბიჭის, ჩემი არ არის. ერთი პირველი ფრაზა არის ხატიას იჭინავას და კალას შორის წერია ეგეთი რაღაცა. პირველი კურსი ისე დავამთავრეთ, არაფერი მithქვამს მისთვის. ყველა ყველაფერი იცოდა, მაგრამ ბნელი ვიყავი ამ ამბავში. ხატიას იჭინავასია ეგ, რა თქმა უნდა ახლა მე ხო. შენი არ არის ეგ ფრაზა? მე ხო არ ვეტყობი. შენი არ არის. დაამთავრა მაგაზე იქნება, არ იცი. ამისია ბიჭო. მეორე არის ეგეთი ფრაზა კალას და ვიღაცა ბიჭს შორის, ეს ბიჭი არ ვიცი ვინაა. რატომ ამოისვინე და თემო არაბიძემ ხელზე ყოფილი პრეზიდენტის ცოლის სახელი და რა გამომოწვა მოუწყო მას ცხოვრებამ 19 დღიანი კომის სახითო. აი დედა. თემო არაბიძე არ ვიცი ვინ არის, მაგრამ თემო არაბიძეს და კალას შორის არის ეგეთი ფრაზა. ცხოვრებაში ბევრჯერ ჩავხედე სიკვდილს თვალებში. სულ ბეწვის ხიდზე მიწევს გავლა, ეს თემო არაბიძის სიტყვები იქნება. კალა ნამდვილად არ არის. ესე იგი ესაა კალა შეჩემო პირველ კურსში რა დავწერეთ, არაფერი მithქვავს მისთვის. ყველაფერი იცოდა, მაგრამ ბნელი ვიყავი ამ ამბავში. და ქვემოთ ვინ აგიჟებს გიორგი კალატოს და როდის ხდება ის შეყვარებულისთვის აუტანელი. მახარაჟ მაშინ არ იცნობდი ეჭვი მაქვს. ანუ ლუკაზე შენ აგიჟებდი? ლუკაზე მაქვს ეგ. ლუკა მაგიჟებს. და ლუკა რო გაგიჟებდა მახარა სად იყო ჩემი კაი, ეგ რო გცოდნოდა რა გელოდა წინ შე ჩემო. ეგრევე დაწერდა სახელს. ო ეგ რო გცოდნოდა კალა. ხო. ფუ იმენაო მახარა. მახარა რატო უყურებს ორშაბათობას ვერ ხვდები რო? დაძმარდება ბიჭო. შევინახავთ ეხლა მაცივარში რატო დაძმარდება. მე ნელა გამოვწრუპავთ. მეგობრებო, უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და მომავალ შეხვედრამდე დაგამშვიდობებით. კარგად. ჩვენი წარუმდგენია ევროპოპი და ამას ყოველთვის გავიმეორებთ აქ, სხვაგან აღარ. იმედია საფუძვლიანი დაბრუნება გამოგვივიდა 4 საათიანი ლაივი თითქმის. არა რა 4 საათიანი, 3 საათ ნახევარი. 3:40-მდე ავდივართ. ხო. შემდეგ ორშაბათამდე გვექნება არ გამოდის ამ გადაცემის 2 საათამდე შემცირება და შეეცით თუ გინდა შეჩემო. ვერ ვეტევით 2 საათში რა. დაჟე სათქმელი დაგვრჩა კიდე რაღაცეები შეჩემ. ხო, ეხა ერთი თვე ვისვენებდით კაცო, დღეს რო ვერ ჩავეტიათ, ეგ არ არის. ისედაც გვიჭირს რა 2 საათამდე რა გაგვიჭირდება და. 2 საათ ნახევარი. არ ჩემი არ ჩემი. 2 საათ ნახევარი. გეუნე, მერე მე ვითენთები და მერხევა. ან თუ გინდა გავყოთ. 2+1 იყოს 2 საათს მე გავალ, ჩავაქრობ და შენ ერთ საათიანი შებერე რა. იმიტომ მაინც დებილი ვიბზივარ უკვე ბოლოს მერე. ხო და ვახო, აი კობი ახსენე კაკრას და ვახო ბოლოთაშურმა დაწერა მიმართე ფედერაციას აკრედიტაცია მომცენ, ნუ ჩაგრავენო. ვახო ბოლოთაშური. მე ფედერაციას ვიმართავ, რომ ერთადერთი კარგი რასაც თქვენ აკეთებთ, ეს არის ვახო ბოლოთაშვილის იგნორი და საერთოდ ახლოს თუ არ გააკარებთ სტადიონს, ის რაც ამორტიზირებულია და თავზე არ ჩამოგვენგრეს, უფრო კარგი იქნება ჩემი აზრით. იმიტომ რომ ვახო ისედაც წერს რათ უნდა შიგნით შესვლა, ისედაც წერს ხოლმე გარეთ თავის კონტენტს. და მე რო ის ვარ, რა ქვია, მე რო ფედერაციასთან ის ვარ, რა ქვია. ავტორიტეტი რომ მაქვს, რო? მე რა მე თუ მიმართავ ეხლა დამიჯერებენ, რა თქმა უნდა, ისე უყვარვარ მე იქ ხალხს. მოკლედ, თუმცა არის ხალხი, ვისაც უყვარვარ, მართლა. კი ბატონო. და მეც მიყვარს ის ხალხი. სიყვარული ორმხრივი უნდა იყოს. კაციტაძე გიორგი. კი ბატონო. იმ დღეს მამამისი იყო ამოსული ჩვენთან სტუმრად. მამაჩემთან, მამაკაცები არიან მამაჩემი და მამამისი ბავშვობა, რაზე ამ რაც რამდენი წელია ვიცნობთ ერთმანეთს, რამდენი წელია მეგობრობთო, რას ამბობდნენ? 74 წელი. უფ. 74 წელიო, თუ 72. ვახ, ტატო, მაგას საკამდე თუ მივედით ჩვენ. ანუ არა, ამასაკის კი არ არიან, უფრო დიდები არიან, მაგრამ ხო, მაგრამ ჩვენ მაგამდე მივიდეთ ან 72 იყო, ან 74, იმიტომ რომ მამაჩემ 77-ისაა ეხლა და ან 5-ის იყო. ან 3-ის, როცა ოჯახების პონტში რა, მე სოლოლაგში ერთად ცხოვრობდნენ რა, ერთ უბანში. ერთ იმაზე. ახლოს ერთმანეთთან სოლოლაგში და მეგობრობდნენ იქიდან მოყოლებული წარმოიდგენ. ამდენი წელი კლასელები იყვნენ პახოდ. ნუ და იმ დღეს იყო გიორგის არ ყოფნის ორი საათი რა არ ყოფნის. ხო და ვერის ბაღში ვზივართ იმ დღეს ჩვენ. ხოლმე გააკეთა და ანუ რო არ თქვი რომ რა შეჩემა სპონსორებს ვამბობდი და კობი არ მქონდა დამთავრებული და კობიზე გამახსენდა. გიორგი ფირცხელანი მიყვარს კიდე. კაი კაცია. ფირცხელანი მოვიყვანოთ ერთხელ. ფირცხელანი მოვიყვანოთ მართალია, ძალიან ჯიგარია და ძალიან საინტერესო ტიპია. კითხვებს წერს სხვათა შორის მაგიდის დერბის კითხვებს სწორედ გიორგი ერთ-ერთი რედაქტორია. ძალიან მაგრად ევასება, მაგრადაც წერდა და ძალიან ისე ევასება თან აი რაღაცა ცოტა ნიშური რაღაცეებს ევასება და ძალიან საინტერესო ტიპია. კევინ ნოლანის გულშემატკივარი. ბათუმში ვიყავით 4 დღე და 4 დღე ყველაზე მაგარი იყო. აი კიდე ერთი ისა რა, აი როგორი კაი მომენტი იყო რა, ხო გახსოვს? აქედან შენ სახლში რო უყურეთ შენთან. ხო. ჩეხეთი იმას. საქართველო ჩეხეთს და გამოვედით ბედნიერები მე და ეს მოვდივართ აქ რო მოვიდეთ სტუდიაში რო ლაივი გქონდეს და ავტობუსის გაჩერებაზე ქალმა უცებ კითხა მაისური მეცვარ საქართველოს ნაკრების და ბიჭებო როგორ დამთავრდაო თამაშიო რა მოხდაო რა ვქენითო და 4-1 გაგახსენდა ძველი მოვიგეთ უთხარი და ბედნიერი მადლობა რაღაცა როგორ გამიხარდა ძალიან მიხარიაო და მე მადლობა გადაგვიხადა შეტრიალდა ავტობუსს ელოდებოდა ისო და რაღაცა ბიჭო აი ძალიან კაი შეგრძნება იყო რა აი ძალიან რა ძალიან გასწორა. რომ აი ესე რენდომ ხალხი ქუჩაში რო ეკითხება ერთმანეთს, რომ რა ვქენ ბიჭებო, რა ვქენით, აბა მოვიგეთ, რა მოხდა? რა მაგარია. თან ესე უცნაური კითხვა ამ ეპოქაში. ხო, მაგრამ ნუ ტელეფონში რო არ ფლეშ-კორი არ ექნებოდა იმ ხალხს ტელეფონში გადმოწერილი რომ სადმე ენახა და Facebook-ზე რო შესულიყავი, გაიგებდით. ჩემ არ აქვს Facebook-ი, მაგრამ ბიჭო, კაი იყო, ანუ ეგ ინტერაქცია, ხო, კი ბატონო, კი, მაგრამ ადამიანური ინტერაქცია, ეს კი, რა თქმა უნდა, დიალოგი ძალიან კაი იყო რა. კი ბატონო. მამანიმ დაწერა ჯიგარი ხარ ტატო და რაზე დაწერა არ ვიცი. არ ვიცი. რაზე დაწერე? 15-ში დავხალოთ სპორტსმენებს აიყო. აა, იყავით რაო დაწერა და მერე მე რო ძალიან რო გაგრძელე ლაპარაკია ხო? ხო და მადლობა კობის. ბიჭო, რამდენი ხანია ეთერში ვართ ესე იგი რეალურად ეხლა? 3:24? არა, რაგინა კარგად ყოფილვართ ეხლა ძმაო. ხელები ამიწევიან. დღეს დაიმსახურა, ამან დაშლენება დაიმსახურა. 5-0 ამბავს. UCL Fantasy-ს live-იც ნახვამდის მე. ერთ წამი, UCL Fantasy-ს live-საც გავუშვებ, კი, აუცილებლად მექნება, იმიტომ რომ სულ მაქვს ხოლმე ყოველ წელს და წელს სამშაბათს მექნება რომელიმე ჩემი შლა დამთავრდა. კარგად. ახ, რა კაი იყო. ახ. ბიჭო, აქ რამე ასოები რო ჩავაქროთ და ისე დავტოვოთ, რომ რაღაცა სხვა სიტყვა გამოდიოდეს და სხვა რაღაცა რო გადაიქცეს. უცებ. მოვიფიქროთ რამე. ათობა ან რაღაც რო იყოს. ეხლა კიდე ლაივში ვარ, შე ჩემ მაგაი დაამთავრე. ნახვამდის ხალხო. ძალიან დიდი მადლობა ყველას, გვიყვარხართ, გენაცვალეთ თქვენ და გეხუტუნეთ და კოცნით. ვარდოსანიძეს ერთად უნდა დავამთავრო. კოცნით კისერშიო თუ რაღაც. ეგეც არ ამბობს რაღაცას? მოსე ხა. ერთი კომენტარი იყო რომ კიდე აქ ხართო, რაღაცა დაგემართებათო, ვერ დავინახე რა. რამდენი ჯდომით ხო, ჯდომით ეს მე მგონი ნიშანია. ისა რა, კიდე აქ ჩემ ვასილი გაგიცემათ. ერთი კითხვა იყო შენ გახდა. თქვენ გადაცემას უსმენ მეორე დღეს პორტუგალიიდან და კარგია ხვალ გასართობი მაქვს ქარხანაშიო და ხვალ არა მარტო ხვალ მე ვფიქრობ ეს დღეები შეგიძლია უყურო და გაერთო. იმედია იმდენად გრძელი გადაცემა გამოვიდა. სტუმარი საინტერესო გვყავდა, რაც მთავარია, ბევრ ისეთ თემებზე ვილაპარაკეთ, რომ გაერთობი ჩემი აზრით. ოზი, ძალიან გთხოვ, ეხა შენ არ დამიწყო, ნუ ნებისმიერ ადამიანს შეგვითრევს ახლა ახალ დიალოგში არის ჩვენი მტერი. ასე რომ დავრჩეთ მეგობრებად, დიდი მადლობა. ფელიპე ტერეზა. ფელიპე ტერეზა არის და ერთ დავამატებ, რომ მაფიაში მე რო თქვი, რომ ლიდერბორდის გამო გამაგდეს მეთქი, ეგ არ იყო მართალი, იმიტომ რომ იქ რეალურად გამაგდო სერიულმა კილერმა და ის მართალი იყო თავის გაგდებაში. ასე რომ მე ემოციებს ავყევი და ბოდიშს ვიხდი. მადლობა გადაუხადოთ ჩვენს სპონსორებს. ევროპაბეტ სპორტია ჩვენი წარუმდგენი, რომელიც აგერ ევროპაპზე კიდე სპონსორები და ანთო ეგრევე. ლაივი. ძალიან დიდი მადლობა. ამდენი ხანი რომ 7 საათი ვიხუმრე, მაგრამ რაღა დააკლდა. რამდენი ხანია მაგათ ეთერში? 3? 4 და 15? მე ზედმეტი მომივიდა ხო 3? 4 საათი ვიყავით ბიჭო ეთერში, ხო არა გადავ. მე ისეთ ხოძე ვარ კიდე ერთი 2 საათი ნახევარი რო ვიყავით ეთერში, გითხრა რომ ეხა ბლიცი გაქვთო. ჩემ რო რა დროს ბლიციაო, კაცო, აქ მე სალაპარაკო. ჩემზე რო იყოს მე კიდე ვიქნებოდი ძმაო. არა შენზე რო იყოს, შენზე არ არის, დაგტოვებთ გეუბნები. ზუბალ ამას დაუთმოთ ეთერი ზუბალ ამას. არა და ხვალ 12 საათზე უნდა ვიყოთ ამაზე შენ ნარდის მთავარ მეფეზე, ნარდის ტურნირზე. ნარდის ტურნირზე და მე სამზე აგერ. ძალიან სტრანი ის იყო წინადადება ხო 12 საათი 12 საათზე უნდა ვიყო ნარდის ტურნირზე. ამ მაჟორულ ნოტაზე დავამთავროთ. დავამთავროთ გემშვიდობებით მომავალ ორშაბათამდე. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად და რუსეთის დედაც მოვტყან, არა დიდი ხანი არ გითქვამს რომ დაწერეს აქ და მართლა გამახსენდა მეც რომ მით უმეტეს ბოლო პერიოდში რაღაც ისეთები მოხდა რომ მაგათი მაგ ქვეყნის მე მგონია რომ არ გამოდის. ხელი დავადე შეჩემა რა აი კერმეზის ღება შენახელური. ნახელური? ეს ნამაგიური რო არ გაიზღება მოგიწია, მოგიწია. ნახელური. ესე რო გიწია? ნახელური. აბა რა ჩემი ბრალი არ იყო ძმაო. ნახელური რა. აბა აი აბა რა ნახელავი. ნახელავი, ნახელავი, მართალია. ნახელავი არის შექმნილი. ნახელავი არის შენი შექმნილი და ნახელური არა, ეს ნახელავზე პროსტა ვთქვით. ნახელავი არა. აბა გაგვისინჯე ვაყო, გაგვისინჯე. ნახელური. უკეა? მიდი ერთი შენი ნახელური ბურთსაც შეადე. ჯვართამდე იჭრება? ხო. ბურთი მაინტერესებს გულის რა. ის რო ჩესტად იყოს, რატო მოხსენე? შენ არ მაინტერესებს რა. ტატოს უნდა ჩააჭირო. კი, კი. ტატოს ჩააჭირე ცოტა ქვევით რომ გათანაბრე. ტატო იჭმევა. ბურთია ჩვეულებრივ. აბა ამოაჭმე. უაჭმელი იჭმევა. აი. ნახე? მოგეუმრებოდი. რაზე მოდარი? ორი იმდენია ქვემოთ თქო, აგე. ეგ იჭმება ოჯო. მარჯვენა უფრო გრძელია. მიდი აბა მოჭამე. ის როგორ იჭმება? აი! ჩვენი GOAT! კალა ვის გინდა? რატოს ვის გინდა? კალა ვის გინდა? პლასტელინია ხო? კალას რა კი მომერა? აჰა, ეგ აჰა, ყოფა ხეში. არა, ეგ არა. ბიჭო, აი ბურთზე მაქვს ეჭვი, რომ აი ესენი ეს ის არის, ხო? აა ესენი აა მე ამას შევჭამ. კალა შენი ბუცები დარჩა ბიჭო. აი ესენი იჭმება. ეს პარმაზანი. ბუცი ვის გინდა? არა. ბუცი, კალას ბუცი. არ იჭმება ეგ. არა, ბურთიც არ იჭმება. ბურთიც არ აა მეორეც. აი, ბურთის გა. როგორ არ იჭმება? ბურთი? კი, იჭმება. აი კალას ხელი შევჭამე შენ. აი, დავწვით ამას, მივირთმევთ და დავიმშვიდობოთ მაყურებელს. კარგად, კარგად. ნა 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 მოდი ესე რა. დალი ეს ვინმე მე ეს ჩვენ. კი, გილოცავ. ორშაბათობას გაუმარჯოს! აგვიმარჯოს. მრავალი 200 ორშაბათობა თუ მრავალი. კიდე 200? კიდე 10, არა. კიდე ჩვენ გაგვიმარჯოს და თქვენ გაგიმარჯოთ ხალხო. არა. ვინც გვიყურებთ და ვისგანაც ამდენ სიყვარულს და სითბოს გრძნობთ. ძალიან გვიყვარხართ და ძალიან გაფასებთ. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ბრავო! Let's go! всё, მოვრჩით? ეგ არის. კატ! არა, ისე.